ძეხ პრეზენტაციაც ხო ის არის რა ქვია ხა ტაო ზე არის პრეზენტაცია კლუბზე არის სადა თვითონ ისა მინდა გითხრა რომ ტაო და ეს ბაზა ხო ეხა ძალიან გადაბმული ერთმანეთში რა გადაჯაჭულია ეხა რეალურად ეხა ჩვენ სადაც დგევართ ამ ადგილას იყო ჭაობი რა ეს მოედანი აი ცოტა აი ეს მოედანი არსებობდა ოღონ მოედანი არ იყო როგორც ასეთი იყო სათიბად გაფორმებული რაღაც ორგანიზაციაზე კერძო პირზე რა პირველად თამაზი მგელაძე მე შემოვედი თაკა გავათიბე და აქ გვაქვს ეგძველი სურათები გაჩვენებთ მე ეს თათო დაინტერესებს აი რაიყო ხო რა ჭითარა და თქვა თაც სვაეთი თა პირო არა აქ მოხდა ეგეთი რაღაცა რა აუ ეხლა თქვენ ისეთი აი სუთავიდან დავიწყო ხო აი რატო ასე რატო ასპინძა იყო მერე გამოვიდა საიდან ისი შემდეგი ეტაპი იყო უბრალოდ 2003 წელში გერმანული ვოლდვიჟენის პროექტით სერიოზული პროექტი სამწლიანი პროექტი იყო 800000 ევროზე რა გერმანული ვოლდვიჟენის პროექტი იყო იქ იყო რაგბი წარმოდგენილი როგორც ინსტრუმენტი ინტეგრაციის უმცირესობებსა და უმცირესობები იქით არიან და უმრავლესობას ანუ და საუკეთესო შედეგია ჩვენა თავისთავად, იმიტომ რომ იქ ქართული სწავლა და ლექციები და კომპიუტერი ყოველს ეზარება, ბურთი გადაუგდე რა მნიშვნელობაა ბავში რა ეროვნებისა და რა კონფესიის არის, იმას აკეთებს, ასაც აკეთებს რა. ამიტომ ყველაზე კარგი შედეგი ინტეგრაციის ქონდა ჩვენ რა. ახალ ქალაქში, აქ და ახალ ციხეში თავისთავად რა. აქედან ამ პროექტი დაიწყედა. პროექტი თავისთავში გულისხმობდა ახალგაზრდული ცენტრების დაარსებას, სასწავლო ცენტრების ნინოწმინდაში, ახალციხეში, ბოლნისში და მარნეულში. დღეს ხდება აი ესე დაიწყეთ. ეხლა მე რაღაც ეს მხარე უფრო ავარჩიეთ, რაღაცა წავიდა, კარგად წავიდა რაღაც ამბები და უკვე ასპინძა თავისთავად არის სატელიტი. ანუ ამის იქითკენ უფრო პროცენტ უფრო დიდი რაოდენობით ახალქალაქი ნინოწმინდა რაღაცა და ამიტომ ეს ადგილი საერთოდ ამ ბავშვების შესაძლებლად ბანაკების გასაკეთებლად რაღაც იგივე ამ საქმის საკეთებლად იყო ყველაზე საინტერესო. ამის მერე ორი სერიოზული პროექტი უკვე ჩვენ თვითონ ევროკავშირის გრანტები მოვიგეთ 100000 ევროიანები. აი ახლა ის პატარა კოტეჯი იქით რო არის. ერთი წელიწადი მე და თამაზიმ ხელფასი არ ავიღეთ და ის კოტეჯი ავაშენეთ. მოგდა იქიდან დაიწყეს სამბავი. იმ კოტეჯში მინდა გითხრა რომ ამერიკის ელჩი არის ნამყოფი 3 და ბრიტანეთის ისა რა ქვია. ბრიტანეთის ელჩი ის რო იყო რა ქვია. მაკლარენი. მაკლარენი არის ჩამოსული ახა. აუ ძალიან კაი ისტორია რა და მაკლარენის მდივანი არის ჩემი კლასები იმ დროს. ლალი ერთი თბილისელი რეგარი ტიპია ისიგან. აი ხოშიანსკი ვასტი რა კაცი და მეთქი ლალი ჩაბიწყეთ ხო და ბაზარი არ არის ირეკლიო, იმიტომ ახალ ქალაქში ვიცი მოძრაობს ტიპი და ანა. ხო და დამირეკა რა ეხა შემოვალთო რა და ჩამოვიდა ისევ ის არის, არაფერი არ არის რა ეს ერთი კოტეჯი არის, არც დენი გვაქვს შეინთ, არც წყალი, არც კანალიზაცია არაფერი. და აქ ბავშვები თამაშობენ, ეს შეღუბილი არ არის თავისთავად რა. და ამ ბავშვებთან ერთად რეგბი აქ რეგბისტია. და აქ ბავშვებთან იშლიგინა, ირბინა ეს, არა, ნუ გალსტუკში და იმაში აი და 15 წუთი მაქო თქვა რა დრო. 15 წუთია, კი ბატონო, 15. ეს დაინახა, აი გაიხადა ფეხზე შარვალი აიწია და თავისთავად ფუნაში დაისვარა რა. ფუნაში დაისვარა და ბორჯომის ბოთლით, ბორჯომით იბანს ამ ფეხს რა. მე ვთქარი, ვიცი რომ გეჩქარება თქო, მაგრამ აქვე აბანოებია ი კომფორტულად დაიბანა ფეხებს თქო რა მე ჩემი ისა მაქვს რა და არის ცოლშვილით და სიძი და სიძა სვანი ყავს ხა და ხოდა ბასავლიო გზას უკი მე ვთხე რა უნდა მოისწავლოთ ამ ბორმეებს გადავიყვანე და რო დაუბრუნდით უკან 20 წუთში წვანდია შემწვარი საფერავია ჩამოსხმული შოთი პურევი და ცოლოთა სადა ახალ ქალაქი არა ხარ და ხა მე რაც მოხდა მოხდა ხო ამ ბაზის აქ ბაზა არც იყო დაგეგმილი ხა როცა იყო დაგეგმილი მაგრამ მე რაღაცა გონიერება მიმან იმან და იმან რომ მართლა ეს მართლა ხო პროექტის ნაწილი არის დიდი პროექტის ნაწილი არის რამაც ეს შედეგი გამოიღო ახლა რა ხო და აი ამ პროექტებით რომელთაც დავიწყე ჩვენ ხო მაშინის პატარა ბიჭები რომლებიც აი ხლა აქა და თან როგორ იყო იცი
საინტეგრაციო, მულტისაინტეგრაციო პროექტი ქონდა, რომელმაც მინდა გითხრა, რომ ამიერკავკასიაში საუკეთესო ის მოიხვეჭა და ჰედ ოფისი ჩამოვიდა და რედისონში იყო პრეზენტაცია და სიტყვით გამოვედი. ხოდა ის პროექტი თვალისწინებდა, ანუ ვიღებდი თასპინძაში, სომხური სოფელი, ქართული სოფელი. ახალქალაქი, სომხური სოფელი, ქართული სოფელი, ახალციხე, სომხური სოფელი, ქართული სოფელი. და მან ფიზკულტურის მასწავლებლებს ვატრენინგებდი, ჩვენთან შევდიოდით და საბავში და მარტო რაგბი რა. თავისთავად სოციალური მხარე ელისოს ახლა დაнахეთ ხო ეს ხა ეს მაგის შემდეგი ეს ყველაფერი იმ პროექტებმა მოიტანა. ამასობაში ეს პატარა ბიჭები გაიზარდნენ და 2016 წელში ლეონსიოა გამგებელი და ეგების გუნდი ხوار გავიკეთებიო. ჩემ და ჭირა თუთხარი გავაკეთო თქო. თავის ტკივილი. ხო და ეს ბიჭები გაზრდილები უკვე, ამიტომ მე 2016-ში რა შეიქმნა გუნდი უკვე. პირველი ვარჯიში აი ახალციხის მოედანზე მე ცუნცულა და სანდრო ესაკა. და გადავხედეთ ერთმანეთს რომ აი მე გარჩი აი პროს გამახასახურებელი პასები ეს და და პირველი თამაში ქონდა წყალტუბოსთან აქ და პირველი თამაში და ეხლაც ეგ არის რა კარგი ცნელი ხო ეს ზაზა რა და თამაში რომ დამთავრდა ვიღაცა ურეკავს იქიდან რა როგორ შეფი აღარ მაქვს მერი ალბათ რა წყალტუბოსი და გაუგნებული ესე ვნებოდა ვიცი რა დავიწყეთო კი ბატონო მაგრამ დამთავრდა და წავაკეთო და ძალიან მაგარი იყო იმიტომ რომ 100% იყო აქაური ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა მეორე ლიგაში დავიწყეთ 100% და პირველ ლიგაში ავედით ისე რომ 100% აი პირველ ლიგაში ასულ გუნდში ყველა იყო ადგილობრივი. როგორც კი პირველ ლიგაში ავედით, იგივე პირველ წელს მეოთხე ადგილი დავიჭერეთ, დავიკავეთ თვალწინები და ნოკამ თვალსაწიერში მოხდა რა ეხლა და იმის რესურსი. ეხლა წარმოვიდგინე 2003-დან 2016-მდე ქმნი ამდენი ხანი ქვნი და გაზარდე ერთ თაობა რა და ეს თაობა გაიწო ყველა გაიქცა და თბილისის ვერეჭიდავები და ქუთაის რა და თბილისში წავიდნენ ბევრნი ზოგმა დაანებათა ზოგმა ვერ გაქაჩა ეს პირველი ლიგა რაღაცა და აი მაგდროს მოგვიწეო გადამოტება ხალხის და მე უკვე რეალურად ეხა იქავარ სადაც ვართ რა ამიტომ აქ უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას რომ ახალგაზრდები და ბავშვების გაზრდას რა და უნდა გქონდეს ახლა ისეთი რესურსი უნდა გქონდეს რომელსაც თბილისის კლუბები ვერ უძლებენ წარმოიდგინე და აქაურობას ახლა გეგმა ეგეთი გვაქვს რა რომ ჩვენ გვინდა რომ ბელიგები იყოს ახალციხეს რაც რეალური არის რა ახლა ასპინძას თავის ბელიგა ყავდეს ახალციხეს ადიგენს ბორჯომს და ნუ თუ ახალქალაქ ნინოწმინდას კიდე ერთ თუ გავაკეთეთ ფანტასტიკური იქნება, მაგრამ ეს ოთხი რეალურია რა და უკვე ამათი თქვა სელექციის შედეგად ერთი მეხუთე დაემატოს უკვე ტაოს ბელიგა და აი ამის მერე გაუბედა ვალიგის გაკეთება. სიმწონ ყავდა ჩვენ ლიგა და ნუ აი არ აქვს არ ნაკუფი არ ის და მაგის გადა და ამის გამო და უკვე ალიგას რო გავაკეთებთ, აი ალიგიდან უკვე რაც შეიძლება ყველანაირად გამართლებული ეკონომიურად, მორალურად, ფსიქოლოგიურად და მეც ისევ დაუბრუნდები იმას, რისთვისაც ვარ აქ ჩამოსული რა. მე აქ არა ვარ იმისთვის ჩამოსული, რომ უმაღლესი ლიგის გუნდის პრეზიდენტი ვიყო. მე აქ ჩამოვედი ამ პროექტისაკეთ. მე კი არა ჩვენ ყველანი რა. და ამ პროექტისათვის ეს აუცილებელია. მინდა გითხრათ, რომ აი ხა ირაკლი იყო, იყო ეხა რა ხდება ფესტივალზე და რამდენი ბავშვი არის, აი თავის თვალით ნახეს ეხა ბავშვები ბლომათა ყავს რა. იცი როგორი იყო 20 წლის წინ ჯერ ესე არა 20 წლის წინ ნამდვილად არ ფიქრობდი, იმიტომ რომ იყო ბოლნისი, ანუ 4 ესეთი ICY ანუ ახალგაზრდული ცენტრები 4 იყო და ამის მერე უკვე აი ამ ახალციხისკენ უფრო გადმოვიწიეთ. მერე უკვე ეს რაღაცა ამის, ну, ასე ვთქვათ, ისინი ვართ რა, ენჯეოშნიკები ვართ რა, აქედან გამომდინარე ეს არასამთავრობო ეს ქონდა და პროექტები იყო და ეს პროექტები ძალიან საინტერესო იყო თავისთავად. პროექტებიდან ისეთი ვარსკვლავები გაიზარდნენ, რომ აი ხა ის პროექტი, რომელიც იყო რომელიც აღიარეს საუკეთესო, თიკ იყო სალიდერო პროგრამები ქონდა. და სალიდერო პროგრამები იყო, ანუ ლიდერები
16 უნდა გვერდჩია და ვერა ვარჩი ერთკენ აღაბე და ჩემი ცოლი დავშორდით ერთმანეს თამაზი და ელისო იყვნენ ერთად შეკრულები და მე და თამუნა მეორე საათ 4-ნი ვიყავით თუმცაც ვარჩებდით ამ ბავშვებს და 20 ავიყვანეთ მე ბოლოს რა და ამ 20-დან აი 15 დღეს ვარსკვლავია რა ეხა მაგალითად აქ ანა არის ეხა ტივაძე რომელიც არის საფინანსოს შეფი არის რაღაცა და მო აქ ბევრს რაღაცაში ჩემი ასე ვთქვით შვილობილია ხო და აი ამ სალიდერო პროგრამი და რაღაცი ძალიან საინტერესო იყო პირდაპირ მნიშვნელოვანი ანუ რაგბი არ მარტო არ მაინტერესებდა აი კლუბი და რაღაცა საერთოდ აზრათაც არ მქონდა რა ეს გაჩნდა მე ეს ბიჭები რომ გაიზარდნენ და რაღაცა და ეხა რაღაცა და ზოგი ამ სალიდერო პროგრამით იყო ზოგი კიდან იყო უკვე ამ ბიჭებთან ურთიერთობა რაღაცა მე გამოიწვია ეს ისა რო ეს 2016-ში 2013-ში ბაზარ ვაშენ და ჩაბარდა აი განათებებზე უთხარი აქ განათებები იყო ჩადებული ავჭალის ხო მიყვებოდი უთხარი არ გვინდა თქო რა ხა თვინდა ხა აკრო ტელევიზია ჩამოვიდეს მე თქვი დღისი თვითამაშები ხა ამის ტელევიზია ამიტომ აი ხა ეგეთ მასშტაბს არ ველოდებოდი და ეს კლუბიც რო შეიქმნა, მაშინაც სხვა გეგმები ჰქონდა. ჩვენ გვინდოდა ეს მასობრიობა, რა, მაგრამ ძალიან დიდი რესურსი მეაქვს უკვე ამ პროფესიულ რაგბის და რაღაცა ადმინისტრაციული, ადამიანური, ფინანსური რესურსი ძალიან ბევრი და ცოტა ეგ არ მომწონს რა ბავშვთა რაგბის ისეთ იმას ვერ იმაშვებით რა. ანუ იცი როგორ არის ხა, ცუნცულა და მე და ეს, ну, მართლად ერთად ხანდახან ერთად გვეძინა ხოლმე სულ ერთად მოვდივართ რა მთელი ცხოვრება აქედან გამომდინარე ცუნცულას როგორც კი ქონდა შანსი ყოველთვის მოყვებოდა ხოლმე ჩვენ და ანუ ამ საქმეში ჩართული შეიძლება იდეინად თავიდან არისო მაგრამ აბსოლუტურად გაცნობიერებულად იცოდა აქ რა ხდებოდა იცოდა ჩვენი გეგმები და როგორც კი საშუალება მე ანუ მაგას უკვე მაგდროს არჩევანი იყო აკადემიასა და ამას შორის რა და ეს არჩევანი გააკეთა რა იცი რა, რაღაცი სახლის აშენება არის მაგარი საინტერესო რა. ადამიანები არიან ორი კატეგორია, ჩემი გაგები, აი ძალიან თეთრი და ორი ის რო გავი. ანუ არის ადამიანები, რომელსაც ურჩევნია, რომ რაღაცა ნამინალზე გასული ორგანიზაცია ამუშაოს და იყოს ესე და არის ადამიანები, რომლებსაც უნდა 0-დან იმ ნომინალამდე მიყვანა. მე მაგალითად ეგეთი ვარ, თელი ცხოვრება 0-დან ნომინალამდე. აი ნომინალზე რო გადის, მე ცოტა და ცოტა მეშინია ხოლმე რა, უკვე აღარ მაინტერესებს. ამიტომ სულ ახლის ძიებაში ვართ რა და ეხლაც რაღაცა იდეები გვაქვს, ნახოთ რა იქნება გამოდი. უნდა გადავიდეთ აუცილებლად. ეხლა რამაც რაც ეხა თქვენ აი ორი დღე აქ ახარ და ხედავთ, ხო ეხა რამდენი საქმეა საკეთებელი ეხა. თქვენ უკვე პრინციპში თითქმის დასრულებული ნახეთ ეს ყველაფერი და ეხლა ამ დუხჭირი ცხოვრებიდან გამომდინარე, ხა კაი ცხოვრება რო იყოს, ამას შეუკვეთავდი ყველაფერს და მოვიდა მოვიყვანდი ეხაცეს და აშენებდნენ და ჩვენ გვიწევს ამის დაკეთება. ანუ ის სტანდარტები, რომელიც მან დავიცვა დიდათში, ეს არის ტელეტრანსლაცია, ეს არის ტაბლო, ეს არის კიდე არის რაღაცები, ამას ყველაფერს ეხა დავახვედრებთ პირველ თამას, რომელიც გვაქვს შვიჩი. ამ ხრივ ეს ის კი მიხარე ხა 31 ჩვენები რომ შემოვლი ბიჭები შეკრებაზე იმათ მათ არიციან ხა ტაბლო დახვდებათ ხა ეს დახვდებათ არიციან რა და ამ ხრივ მათაც გავახარებთ რა ეგ ერთი ამბავია და მეორე თავისთავად რაღაცა სელიბრეიშენი უნდა გავაკეთოთ ხა დღესასწაულს ვაკეთებთ მაშხალები ناقიდი მაქვს ანი ის ისინი ნებ მუსიკა თუ იქნება მუსიკა იქნება აი დიჯეის ვეძებთ რა არა გაქვს სრული არა DJ-ი ძალიან მაგარი DJ-ი ყავდა, მაგრამ ეხლა სხვა გუნდში გადავუშვი და თორე ის მაგარი იყო მასთან. კი, სპეციალურად მაგისთვის დიდი რა ქვია მას ბუსტერი, ხო თუ რაღაცა, დინამიკი სერიოზული, რომელიც გამოცადეთ უკვე იმას. აი ირაკლის და ხო და ეს იქნება, კი, გახსნის ცერემონიალი, ტრიბუნები სავსე იქნება, დიდი იმედი მაქვს და რაღაცა თავისთავად რაღაც მანამდე აი უბრალოდ ეხა არ დადაგები რო არის ცოტა ეგ არის რა ბავშვების ფესტივალი. ანუ რაღაცა თამაშებს მოვაწყოთ, მაინც რაღაც ბავშვებს შევადაროთ. ჩვენ სტადიონზე ეტევა 550 ადამიანზე 600 კაცზეა გათვლილი, მაგრამ
ეს ტრიბუნები ტრიბუნებად, ეხლა აქეთ კენ თუ გავიხედავთ ჩვენ. ეხლა მაგალითად იმასთან დინოზავრებთან რო ქონდა თამაში, აი ამ კლდეებზე შეფენილი იყო ხალხი, იქ ჩამომჯდარი იყო ხალხი, ზოგისად და ზოგისად და ნუ იქ ძალიან უყვარს ხალხს იქიდანაც ხურება რა, ანუ ქუჩის მხრიდანაც იგროვდება ხალხი და ეხო ხო ერთი ჩდილია ხო გააჩნია ზოგი მე ზამთარში იცოცხლე მე მზესეძებს ხალხი და ხო ანუ არ ვიცი ხა რამდენი ადამიანი იყო ხა ვერ გეტყვი თამაშზე მაგრამ ეგ იყო ხა ამ აი ეს ნახევარ ფინალი რო იყო წყალტუბოსთან ამ დასწრების ხრივ აქ ყველაზე მეტი ხალხი აქ იყო. ეხ უკანას ესო ხალხი იდია რა მგონი არა. მაგხრივ ეს არის რა ეხა კიდე იმკეს რო თქვა რასელოდებოდი ეხა ეს რო გაკეთდა ეს თავისთავად სტანდარტით აქ ეს შემოღობილი იყო რა. და მოიდან შემოღობილი იყო, მაგრამ ნუ ჩვენ თქვით რა დგინა ეხლა ეს შემოღობა, ეს ტერიტორია მივიმატეთ, სადაც კუნძულია, ეს ტერიტორია მივიმატეთ და ესეც დავშალეთ და ეს ხობი საერთო ხობი შემოვაკავეთ. რაც პრინციპში ცოტა თავის ტკივილს გვიჩენს ეხლა რა. მაგრამ ნუ ეს გამწვანება ეხლა ეს და ეს ერთი და იგივე ჯიშია, ამიტომ ცოტა ხანში ესეც ეხლა იქნება და ნუ ბუნებრივი ხობი გაგუჩდება აქეთ ამ ხარეს და მე ვთვლი რომ უფრო კარგია ეგეთი რა ვიდრე სეთკის ხო ვიდრე ბადის უკან ყურება. მიზანი წელს ექსოულში მოხვედრა. არა. აუ ვიცი. რთული იქნება კი, ეხა მე ამ ჩვენი კომპეტენციებიდან გამომდინარე ხა ჩემზე ბევრად კომპეტენტურები არიან მსმელები და იძახიან რომ ეგ უნდა ვქნათო და ამიტომ მე იმათ ნათქვამს ვიმეორებ. ბატონი ცუნცულის ნათქვამს ვიმეორებ ბატონო. ხო, ნუ პრინციპში ხა რაღაცა პირველი წელია რთულია, ყველანაირად რთულია რა, ფინანსურადაც რთული გამოვიდა ეს წელიწადი, იმიტომ რომ ამ გადმოსვლამ ძალიან დიდი ფინანსური რესურსი წაიღო. პრინციპში მთელი ფინანსური რესურსი წაიწყო, ისე ვერ ამოდი ხა. ხა ფაქტად პირველი ლიგა და დიდი 10 თითქმის გათანაბრდა ხარჯის მხრივ რა, აბსოლუტურად ხელფასებშიც და რაღაც ისედაც და რაც კარგია ერთხრი, მაგრამ არათანაბარი დაფინანსების გამო, ამიტომ მოგვიწია რაღაცა დამატებითი მთელი რესურსების დახარჯვა. რაც იწევს თავისთავად ახალი შემოდინების და იმის მოგვიწია ამაზე ფიქრი და რაღაცა ცოტა ვიწვალეთ. იცი როგორ არის ბაზა, არა, ტაო ცალკე იურიდიული პირია, ტაო არის აბსოლუტურად სახელმწიფო IP მთლიანად. საინტერესოა, თავის მხრივ დღემდე ერთადერთები ვართ ჩვენ, რომელიც მთელი რეგიონის, ანუ აქ რეგიონში 6 მუნიციპალიტეტია და 6 მუნიციპალიტეტი არის დამფუძნებელი. პრეცედენტი ჯერჯერობით ეხა აი რაჭაში აპირებენ, იქ აპირებენ, ნელ-ნელა იწყება, მაგრამ ჩვენ პიონერები ვიყავით მაგ საქმეში და დღემდე ჩვენა ვარ და 6 მუნიციპალიტეტის გაერთიანება მინდა გითხრათ საკმაოდ რთული ამბავია. როგორც არასამთავრობოს წარმომადგენელს და მიჯერეთ ტული მომენტია და ნუ ეხა დღესაც რა ესა შეხმატკბილებულად მუშაობს ეს 6 მუნიციპალიტეტი და უდგას კლუბს გვერდზე, ეს არის ძალიან საინტერესო ამბავი. შესაბამისად და რაც შეეხება ბაზას, ბაზა არის დღესაც არის ატუს და რაგბის მხარდამჭერთა ლიგა არის ეგეთი არასამთავრობო, რომელიც 2002 წელს შეიქმნა და ნუ ესენი არიან დამფუძნებლები ამის. და მე ამ ორმა ორგანიზაციამ შპს-ს გადაცა მართლობაში. ანუ სხვა აბსოლუტურად სხვა იურიდიული პირია, ამ შპს-ში შეგვიძლია ეკონომიკური საქმიანობა ისე აბა როგორ შეინახა ამას. ამიტომ ზაფხული საკმაოდ დატვირთულია, ხალხს ძალიან უყვარს აქ ჩამოსვლა, მითუმეტეს მის ნამყოფია ჯგუფები, ჩვენ ჯგუფებს ხვებულობთ. ეხა ესე არის სასტუმრო, ეგრეთ გაგებით არ არის. ანუ არის ჯგუფები და ეხლა ეს ჯგუფები საკმაოდ ვინც ჩამოდიან, მერე ყოველთვის უნდა და საერთაშორისო სადაცა საერთაშორისო გუნდების ჩამოდიან კი. ნუ წელს შეათურა იყო ეხლა შეკრებაზე, შეათურა რაღაცა ყოველ წელს ჩამოდის რა ეხლა ამბულობს და ზახარიჩის სასტავი. ზახარიჩი და ტლო. ასაკობრივ ბელიგებს უყვართ ჩამოსვლა. არა, უმაღლესი ლიგის გუნდების ჩამოდიან ხოლმე. უბრალოდ ეხა ჩვენც რო უკვე არაკომფორტულია რა ედება და ეხა ყველას უნდა თქვათ სეზონის დაწყების წინ და ეხლა მაგდა ჩვენთანაქავართ რა. აბსოლუტური შეცდომა, იმიტომ რომ
პარიტეტულად არ არის ეს თანხები, სხვადასხვა სხვადასხვა ისინი რაიონები სხვადასხვანაირად დებენ ფულს, რა ეხა სპინძა შედარებით მეზდებს თქვათ, მაგრამ ახალციხე უფრო მეზდებს და ფულის დადება არ დადებაზეც არ არის ახლა, ვიღაც ნაკლებზეც, მაგრამ 6-ვე მუნიციპალიტეტის კლუბია, ცალსახად 6 მუნიციპალიტეტის კლუბია. ამიტომ ცალსახად სამცხე-ჯავახეთის სტავა. ანუ 4-ს სამცხე-ჯავახეთის სტავა. სამცხე-ჯავახეთის სტავა ცალსახად. ეხლა აი ეს ლაკლაკი ხო, რომელიც ემბლემათა გვაქვს წერო, ხო? ხა სპინძაში არ არის რა. ეს სალი მგონი არის რა. და არის ნინო წმინდა წარმოდგენილი მაგითი და ეხლა ეს ჩვენი მეგობარი რაიონი მაგის საპატიოსაც და მეც მაგრამ მეც. ეგ საერთოდ რა იყო, იცი ამ ლოგოს შერჩევა რო გვინდოდა. ხე ყველას მგელი დათვი და ვეფხვიქვია რა და რაღაცა, თუმცა აქ არის რაღაც ენდემური მგელი ეც არის აქა. რომელიც იყო და მე ვინც იყო ეს გერალდიკოსი პროფესიონალი, იმან წერო მითხა რომ აიო იქო ხო ნინო წმინდაში ხვარიო და შუა საუკუნეების ჰერბებზე კონდათო დატანილიო ევროპაში უყარდათო და არიო სიფხიზლის ნიშანიო. ცალფეხზე რო დგას, ქვა უჭირავს სინამდვილეში მართლა და რო ეძინება, ქვა უვარდება და ფხიზლდება რა, რომ რაღაცა მტერი რამე არისო. ჩვენ ახლა ქვა და ეგრევე ბურთი დავაჭერიეთ რა. პრინციპულია ხო, რა ბურთი არ უნდა, ბურთი შენარჩუნებაა რა და ეგრევე მომეწონა ეგ ძალიან იდეა და ეგრევე ავიღეთ ეს ჩვენი წერა. მასრობკი სამცხე-ჯავახეთის. ეხლა პირველ ლიგაში ესე ვიყავით, კი, პირველ ეხლა ჯერტი ფიჯელები ეს ჩვენი მეგობრები აქ ცხოვრობდნენ საერთოდ ბაზაზე. და მოწეული, ასე ვთქვათ, ქუთაისელი, ანუ რეგიონებიდან, სხვა რეგიონებიდან ბიჭები აქ ცხოვრობდნენ. ცოტა დაახლოებით, ну, რამდენი არის, ხო 11-12 კაც ყოველთვის ცხოვრობდა აქ. ამ ხრივაც ეხლა ძალიან მაგარია, რომ ეს ბაზა არსებობს. ეხლა 12, ეხლა მაგალითად მომწმელებმა რა კი უმაღლეს ლიგაში ვათ, ესე ეგრე არ გამოვა. კი, სუშეკრებები იყო, ანუ ყველა თამაშის წინ მინიმუმ 2 დღე ერთად ვიყავით რაღაცა, მაგრამ არასაკმარისია, გუნდი ერთად უნდა იყოს. გუნდი ერთად უნდა იყოს, ანუ ფიჯელები ან ამ სხვა რეგიონებიდან მოგვიწია თბილისში ამათ ჩაყვანა. და ეხა თბილისში ვარდიშობს გუნდი. შეკრებები ისევე თამაშების, საშინაო თამაშების წინ რა თქმა უნდა იქნება ყოველთვის დანიშნული საფიქრალია. რამაც აგრეთვე ხა გამოიწვია ფინანსური კიდე პრობლემები, იმიტომ ბინები უქირავეთ და ამ ბინები მოკლეთ. ხო, ეხლა ერთად არის გუნდი რა და ვარდიშობ სამჭალაში. ეხლა 31 მეჩი, არ ვიცი რა გადაწყვეტეს, შეხვარის 31 მეჩი თუ 30-ში პირველში მოდით. არა, შერკინება ხო უფრო ადრე, შერკინება მთხოვა ადრე ჩამოსვლა რა, არა ცოტა დროარ ყოფნის. ანუ აი 7-ამდე შეკრებაზე ვიქნებით აქა და 7-ში ვითამაშებთ. ანუ გოშას ვიცნობ პატარაო, ხო, სუ პატარა ბიჭი ვარ იქიდან რა. კიდე ხულიგანა რო მაში რეგენი ავარჯიშებდნენ იმაზე, იპოდრომზე, ის პერიოდია პატარა ბიჭია, ალტრუისტია, ნაგარი რა, ბუნები რაღაცა და კიდე გამომდინარე ეს იდეა მე მქონდა, რომ გოშას დავლაპარაკებოდი, იმიტომ რომ გოშა აქ ამოვიდა. ის და რაღაცა გუნდთან ერთად იყო ამოსული. კომოტივთან ერთად იყო. ჯიქთან, შეიძლება, ჯიქთან და ნუ გააგიჟდა ქაურობაზე და ეხა არიცოდა ეხა ეს რეგიონი რა და ეხა ნუ მე ეს ნახა და რაღაცა და მაშინ გამიშდა ეს იდეა რა და ერთხელაც დაურეკე გოშას და მეთქი შეხვედრა მინდა. დავში ხარ წამოხვამდით, კიდე არაო ეგრე, არაო. კაი, მე ვთქარი, მოდი ჩაიდავლიოთ, ნახევარი საათი ილაპარაკეთ, ნახევარი საათში მითხრე კიო. იმიტომ რომ ეს არის მე რაც, ანუ ამის აზრს ჩაწვდა რა, ეგ არ წამო, მაგას იცი რა, რატო მითხრა არა, ეგრევე ამიხსნა, იცი რა, ირაკლიო, ტრავმა მქონდა სერიოზულია. ამ ტრავმიდან ეხა მოვიშიშე ტრავმაო, ვარჯიშობ ეხაო და მე მინდა დავამტკიცო, რომ აი ჩემ მასაკშიო და ამიტომ მაგლესი ლიგის გუნდი ძალიან მევასებითო ყველაფერი, მაგრამ მე ეს რო ვილაპარაკეთ და რა და ამან პირველ რიგში ბიჭებზე მოახდინა ძალიან დიდი გავლენა. ეგრევე ჩაერთო სამცნობო ამბებში, ეგრევე ცუნცულას დაიწყე ხა ეხმარებოდა რაღაც ამ ხაზის ამბებში რაღაცა და ერთხელ აქ ვიჯექით სასადილოში და აქაურებს უთხარი რა, რომ
აი თუ წუნებდნენ რომ აი ვიღაცის დამატება გვინდა რაღაცა ვიღაცა ნოხსულ ეგ არის ხო და მეთქი აი ვის აი მაგალითად გოშაშკიდინი რო იყოს სასიტყვიო და და ერთი რაში გოშაშკიდინი მოუყვანე აქ არა და და რა თქმა უნდა დიდი გავლენა იქონია ეგრე არის, იმიტომ რომ ეგეთ თამას რო თამაშობ, ჯერ ერთი მოთამაშეები მიგდიან, როცა ვერ გადადიხარ უმაღლესი, თუ უმაღლესი ადიხარ პირიქით, უფრო საინტერესო ხდები და პირიქით ხალხ შენთან მოსლო უნდა, თუ ვერ ადიხარ პირიქით ხალხს გაქცეულ უნდა. ეგ ერთი მომენტია. მეორე ცეთი ისევ და ისევ ფინანსური რესურსი რა. იმასაც იმ თამაშის თამაშ და იქამდე მისვლას, იქამდე მისვლას შედება დიდი ფული რა. ეს ფული შესაბამისად შემდეგი სეზონი იყო ჩვენთვის შედარებით სუსტი. და მინდა გითხრა რომ არ ვიცი ეს პირადი გამოცდილებით აქვს ვიღაცებს რაღაცა ძალიან ცუდა ჭრაობდნენ სულ ყველა რომ დავა დაიშალა რა. დაიშალა და მესამე ადგილზე გავედით ხო? რაც არ უნდა თქვა რა. საერთოდ დავა რაც ამოვიდა პირველ ლიგაში მეოთხე ადგილს არ ჩაცდილა არც ერთხელ რა. ერთხელ ჩაცდა რაღაც ის ნოიკოვი არა არ ჩასტენილა. უბრალოდ კოვიდის დროს შეწყდა, მაშინ ვიყავი გორი მეხუთესე. ნამდვილად გამართლა. ეხა ჩვენ ძალიან მაგრად გავრისკდეთ, ანუ მაგ ეხლა კიდეა ვიდეოები არსებობს, შეგილია არჩეო და რაღაცა. მაშინ აბსოლუტურად ბრმათ, აი ამაში. რომელიტელია, ანი? ხო, და ჩამოყავს აი ნელსონი, რომელიც ეხა ხვალ ჩამოფრინდება და ო და ის და ტოპე რა მობილი ტოპე და მე რე და ანუ იცი რა პირველი ხო ირა ხუთაისლება ჩა აი ას ყავდა პირველი ერთი მოთამაშე ყავდა და მე მეორე ჩა მაგრამ ეს 4 და 5 ჩვენ ანუ მოდა პრინციპში ჩვენ შევქენით ეხა ჩელეს არ ეწინება ეხა გორგასლიძეს ხო და ეს მოდა თან მითუმეტეს აი გამართლება არ გამართლებაზე ტოპე სერიოზული ვარსკვლავია რა. ეხა საფრანგეთშია წარმოიდგინა ვარსკვლავი, ანუ და ძალიან მაგარია. და რა შემოიტანეს გუნდისთვის? ორი რამე. ჯერ ნუ ჩვენ ხო ეს, ანუ შვიდკაცას ელემენტები ჩვენთან არის ძალიან სუსტი. ის რასაც სუნცულად ცდილობდა მთელი ამ წლების განმავლობაში, რომ ხელი თამაში და აქტიური სიჩქარეები და შეტევა სულ ხელით და რაღაცა მეტნაკლებად ყოველთვის ტაულ ამას რა გვთამაშობ და შედარებით ჩვენ ხელწერა გვაქვს ცალსახად, მაგრამ ამაში ძალიან კარგად ჩაერთვნენ ეგენი რა. მითუმეტეს ეგა რა. რა ქვია ტოპეს? ჯუნიორი. ხო და ერთი რაც არის დამახასიათებელი ამათი, თამაში რომ თავდება, ამათ გული წყდება. კუდებ აი ნელსონა იმა ჯუნიორმა თამაში წაგვაგებია 1-2 თამაში და მაგის გამო რომ თავისი დამთავრებულ დროზე რაღაცა მოგებული გვაქვს რაღაც 2 ქული თამაში მოგებული გვაქვს და თავისი 15-იდან შეუტია კაროჩი ბურთი დაკარგა და ლელო დაგვიდეს თუ ჯარი აღარ მახსოვს და წავაგეთ თამაში რა იმდენად აი ეს რაღაცაი რაგბის სიყვარული აქვს სხვანაირი რა. ის უხეშობაც იმით აქვს და ანუ ჩვენ 10-დან 8 მოთამაშე აკაური თამაში რომ თავდება, მიდის და მას ეკითხება რამდენი დარჩა დრო რომ მალე დამთავრდეს, ხო? იმად კიდე თამაში რომ თავდება უტყდებათ რა. ეგ ძალიან კარგი დამახასიათებელი რაღაცა და მერე ძალიან კარგად ჩაერთნენ აქ რა. აი ჯუნიორი მითუმეტეს მთელი ასპინძა გაიცნო. აი შლეიფად ბავშვები დაყოლობდა აქ ერეკლეს ასპინძის რომისაც იყო ის ერეკლეს ნახიდარიდან გადასახტომია. აი პატარა ბავშვებთან ხტუნაობდა, მერე წავიდოდა კალათბურთში თამაშებდა ამ ბავშვებთან, მერე კრიჭავდა სულ ყველას, როგორი ასპინძელი გახდა, იცი? мама захсас და кай კაცსაც ყველას რო ენატრება და ყველასთან რო საერთო ენა მონახა ოხერის ერთია რა და მინდა გითხრა რომ მაგრა ენატრება ასპინძა რამდენი დალებს ხოლმე ტაო უფრო სწორედ იდე რეკავს და ტირის ხო მანდ მინდა მოვდივარ წელს როგორი სიტუაცია გექნება ფიჯელების რამდენი ფიჯელი გეყოლება დღეს 4 მიუხედავად იმისა რომ ლიმიტი 3-ა 4 ყავს მაინც შერკინება შორის როგორ ორი ხაზში ორი შერკინება არა შერკინებაში 3 ყავს და ნუ სამწუხაროდ მოგვიწია გაწირვა რა ერთი იცი რა
ე ამათი დიდი დამსახურება არის გუნდის სამოსულაში რა, ძალიან დიდი და ამიტომ როგორც ქართველებს, ამიტომ ჩვენ გუნდიდან პრინციპში არავინ არ გაგუშვია, თითქმის არავინ არ გაგუშვია. თუ არ წაგვართვეს იგივე ქართულ მოგუნდებმა, ვინც განათხოვრებით იყო უკან წაიყვანეს, თორე და შესაბამისად ამ ფიჯელების დამსახურება ძალიან დიდი იყო იმ ფინალშიც, ეხა თავისთავად ეხა იგივე ფინალი რო ავიღოთ. აქედან გამომდინარე, იმას ვქენით, რა ქვია. დავიტოვეთ, ერთი იმის გაშვება მოგვიწია, რა, აი, კრაიზა რო გვედგა რა. ვიღაცა უნდა გაგვეწიდა რა ერთი კაცი. ხუთი ძალიან ბევრი გამოვიდა და იმიტომ რომ ფინანსურად ვერ ხარჩავ მაგას. ოთხი კიდე. და ეხა თან ესეთი მძიმე სეზონი არის, ამდენი თამაშებია თავისთავად. ის კი არა, ეხა კიდე გვეცოტავება ხალხის რაოდენობა ეხა. უფრო იაფიჭდება კი. უბრალოდ იცი რა არის თავისი თავისუფლალი ტიპები არიან, აქედან გამომდინარე დისციპლინა ცოტა უჭირთ რა. აი როგორც მოედანზე ხო უჭირ დისციპლინა, ისე ცხოვრებაშიც უჭირ დისციპლინა, მაგრამ სხვა ისა, თავში სხვა ანატომია აქვს რა ამ ტიპებს რა. აღდგენა ძალიან ადვილად შეუულია რაღაცა ისე და ამიტომ მეტნაკლება თავისუფლება უნდა მიცე რა მე ჩემი აზრით. ეხლა არ უნდა გადავიდეს იმაში რა რაღაცა ეხა თამაშის მერე სვავენ და რა უყო ეხა სვა მოიგო თამაში და დალია რა. მესამე დღეს გამოდის და ვარდიშო, ერთი დღე მეორე დღე გამოდის და ვარდიშო შეულებრივად. ამიტომ ეხა ჩემი საქმე არ არის მსვლელების საქმეა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხა რო აგიწეროთ ეგეთი ტიპები არიან, არიან კარგი ტიპები რა. ბუნებით წესიერი ხალხი არიან, ლაღი ხალისიანები და რა თავარია თავიდან მე არ ვიცი. ეს სიმღერით რო ლოცულობენ, მე არ ვიცოდი რა და თამაში წავაგენ და მღერი არ ვიცი ხო. კიდე кай შენიშნა არ ვიცი რა და მე მეტყვის ლოცვა რა. ძალიან მუსიკალურები არიან. ეხა ალბათ რაღაც კლიპები ისინი გექნებათ ხო, იმას ნახი მაგათი ისინი რა. მუსიკა და არ არის პრეტენზიულები გაგებით რა თქვა რაღაცა. არიცის, არიცის, იცის, იცის და არც აქვს რაღაცა კომპლექსი, რომ რაღაცა არიცის თქვა რა. კომუნიკაცია როგორ ხდება? ინგლისურ ენაზე. ანუ პრობლემა არა აქვს ინგლისური ენის ფიჯელებს? არა აქვს, ხო. ორი ესეთია. ეხა ვაიდე და ეგეთ ინგლისური არა აქვს, მაგრამ ვიზდენი რომ რაგბის ეყოს კი. აა და ქართულს რაღაც კომბინაციები ისინი ხე ქართულად ისინი აქვს და აი ჯუნიორს მაგაც საფრანგეთში რო ჩავიდა, მაგრამ გაუჭირდა. ფრანგული კომუნიკაცია, ფრანგული ეცო და მაგის გამო შერკინებაში ხაზში ათამაშებენ, იმიტომ რომ შერკინების კომბინაციებს ვერ მახსოვს. უბრალოდ არ იმას ის. და ძალიან გაუჭირდა თავია. ძალიან წუწუნებდა. ვირა, ძალიან დიდი მადლობა, ხო ეგ ის ეგ სხვათა შორის მინდა კითხა რომ კაცთა გუნცას ეხებოდა აბსოლუტურად. ეხლა უბრალოდ ერთად თორე ეხლა ვარჯიშზე, ანუ როცა გუნდი ნაწილი აქ იყო, ხო? ნაწილი აქ ცხოვრობდა გუნდის. ნაწილი თბილისში იყო და აკაურები აქ ხარ ცხოვრობდნენ. და ზოგი ადიგეიდან დადიოდა და ზოგი ახალციხიდან. ხა ფინანსურად კლუბისთვის როგორი ის არის, ყოველდღე დადის მიკროავტობუსი და მოყავს ვიყავს ვარდიში. ეხლა ეს რაღაცნაირად, ну, ხა ერთად არის გუნდი და რაღაცა, მაგრამ აი ბელიგაში გვაქვს იგივე ამბავი რა. ანუ ნაწილი მოთამაშეების არის ბორჯომიდან, არაბ პატარა ნაწილი ახალციხიდან, ნადიგენიდან, ასპინძიდან და შესაბამისად ამათი შეგროვება ეგ არის ყოველდღიურად დაახლოებით მინიმუმ 100 კილომეტრი გადის ყოველდღე. ამიტომ ძალიან პატივსაცემი არიან ეს ბიჭები რა და არ არის ეგრე რა ეხლა რომ თან ამას ვერ ვახერხებ ჩვენ ყოველდღე ვარდიშებს ხო ამას ხო ვერ ახერხებ თქვათ ვახერხებთ ორჯერ კვირაში რომ ერთად შევ ცალ-ცალკე ვარდიშობენ გუნდი ერთად და თამაშის წინ ხა რაღაცა შეკრება რომ გაუკეთეთ ბროძელს თხოვე რომ დარჩი თქო რა და დაეხმარე თქო რა ხო არ დარჩები თქვი კი იქეო სიამოვნებითო რა პირველი ლელო დადეს ცხოვრებაში აი აგ რაღაცა 3-4-დღიანი შეკრების მერე ამიტომ ეს პრობლემად გვიდგას კი ზა ამიტომ მაქვს ეს აი ეს ნატორის დონეზე მაგრამ ეს ნატორა უცებ დასრულდება რომ ეს ბელიგები ყველა რაიონს ყავდეს თავისი და უკვე ნაკრები როცა ერთიენის ლაპარაკოს და უკვე ნაკრები ასე ვთქვათ რეგიონის ნაკრები იქნება ტაოს ბელიგა იმას კიდე მოუვლი რა ამისთვის რაოდენობა ხალხის არის
ხო, ეს პრობლემა დგას ნამდვილად და ამიტომ ეხა მე ხანდახან მინახია რომ კარგი რა ეხა 100-ს აგებს. მეორე მხარეც აქ მედალს, ეს მე მხარე აქ რა მედალს რა რო ეხა 100-ს კი აგებს ეხა და სიტყვაზე არ აქვს მნიშვნელობა ლელოსთან იქნება თუ აკადემიასთან. მაგრამ იმას აქვს ყველა პირობა იმისათვის რომ ივარჯიშოს და მცნელს აქვს ყველა პირობა რომ სულ იყოს გუნდთან. ეს პირობა აქ არ არის იმის გამო რომ არის ესე შემგაფენილი მთელი მას. აი როგორც კი დაიწყება ეს ამბავი რომ სალსალკე გუნდები იქნება უკვე ბელიგები აი მეორე ვილაპარაკოთ. ხო, ეხლა ჩვენ ისა გვაქვს სასპონსორო წინანდება გვაქვს და სასპონსორო წინანდება იწყება ესე. რატომ ტაო? რატომ ტაო? პირველ რიგში იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ გუნდი, ეს არის კლუბი და არ არის უბრალოდ კლუბი. ეს არის რეგიონის სახეა დღეს. საკმაოდ რთული რეგიონი, საკმაოდ ეს არ არის მარტო მაღალმთიანობაზე რა. ეს არის ისტორიულად რთული რეგიონი, ისტორიულად აქვს ბევრი სიმძიმე გადატანილი და ბევრი რა და ამ დროს ესეთი თავისუფლების მომტანი ამბავი, როგორიც რაგბია, ხო? არის რეგიონისათვის ძალიან საჭირო. და ამის გამო აუცილებელი არის რომ ჩვენ ტაოს ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ და ამის გამო მოვიდეთ თამაზზე, ამიტომ დაუდგეთ გვერდზე და ამიტომ უყუროთ ტელევიზორში და უგულ შემატკივროთ რა. ამაში უნდა ცოტა უფრო კარგად ჩავიხედოთ რა. ეს არის აქ ყოველ ფეხის ნაბიჯზე, მთლიანად საქართველოა ეგეთი, მაგრამ განსაკუთრებით ეხლა აი აქ ჩვენგან ეხლა აი ამ თისიკით ეხლა წავიდეთ 8 კილომეტრი თურქეთია, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ როგორ მდგომარეობაში იყო ეს მე-16 საუკუნიდან მოყოლებული, ხო? ეხლა სულ თამარ მეფის და დავით აღმაშენებელის დრო ხო არისო რა? გიორგი ბწყინვალის. იყო ეს და ეს სიმძიმე და აი ამ სიმძიმე იმაში სიტუაციაში უცებ დიჩითება რაგბი რა, კაცობის გამარჯვების თავისუფლების და ომში წამსვლელი მოხარული ადამიანის რა, რაც გენეტიკურად არის ამ ხალხში, ხო აქ თავისთავად მესხები არიან რა, ჯავახები და მესხები. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტაოს წარმატებას პირდაპირი მნიშვნელობით. კიდაპირი მნიშვნელობით კიდე რატო არის ტაო ძალიან ხარდასაჭერი? კიდე რატო არის? იმიტომ რომ ეგ ხო ჩვეულებრივი სისტემური ის არის, ხო? პრობლემა არის ახალგაზრდების გადინება რა. ახალგაზრდების გადინება და არის საერთო და მithumetes მთის მკაცრ რეგიონიდან რა. და ამ დროს ჩვენ უჩენთ იმათ აზრს, რომ შენ რეგიონში, შენს რაიონში, შენ სასპინძაში იქნება თუ შენ ადიგენში იქნება, შეგიძლია იყოს წარმატებული, პოპულარული, кай ტიპი გაიჩითო რა, გოგოებსაც ეყვარები, მეზობლებსაც ეყვარები და ვაჟკაცი ხარ. და ამ ეს მინდა გითხრა რომ ამ ადამიანებში დევს და ამიტომ ჩვენ რაღაცა სოციალური პროექტების თვითონვე ბიჭები აკეთებენ, მაგალითად ეხა შარშან სამთარში რამდენ ოჯახს დაეხმარ, დავეხმარეთ რა ვთქვა. ხო, აი კარდაკარ არჩევ მართლა გაჭირებულ ოჯახებს და კარდაკარ მიდიხარ, ისეთი საჩუქრები გაკეთე, ხო, პროდუქტებზე არის ლაპარაკი და არა საახალწლო რაღაც ისინი პროდუქტები როგ რომელიც გადააზამთრებდა იმ ოჯახს რა. ამაში ჩართულები არიან ეს ბიჭები. არიან რაღაცა ეხა გუში საროში რო ვიყავით, ეხა ის კი არა ფიჯელები სადიან იქა და ის ესე გათიბული რო იყო, ესე გადაერთი ბალახი რო არის ყოველთვის. ეს ამათი გათიბული იყო. აბა ამიტომ ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი და ამიტომ ხარდასაჭერი. ეს არ არის უბრალოდ კუნთმაგარი ბიჭები, რომლებიც გამოდიან მოედანზე თამარს იგებენ რა. საერთოდაც ჯობია რომ ორი დღე მინიმუმ ერთი ღამისთევაც არ ყოფნის ამ ამბავს. უბრალოდ მე გეტყვით თავისთავად ძალიან დახუნძლულია ეს რეგიონი ამ ყველაფრიდან გამომდინარე რა, იგივე თავისი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამოდიან, ძალიან დახუნძლულია. და ეს ბაზა ეხა ასპინძის რაიონშია, რაკი ასპინძაშია და დაბა ასპინძაში არის, შესაბამისად ასპინძის რაიონზე რო ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ აქ ჩამოსული ადამიანი ხო? ერთ-ერთი ყველაზე უფრო ეხა ვარძია მოჩენილია, ხო ლაპარაკი, რაღა გინდა ეხა თქვა. მაგრამ ვარძიას ჩემი დარიგების გარეშეც ციცის ადამიანმა რომ ნახოს, ანუ ჩემი ეხა გუშინ შეცადაც ვიყავით. სარო,
ფანტასტიური სოფელი სარო, რომელშიც არის ჯეთი ტაძარი არის მერვე საუკუნის, მაგრამ იქვე არის მეგალითები. ანუ ციკლოპური ციხეს ნანგრევები არის საკმაოდ კარგად შემონახული და თქვენ თვითონ თქვენი თვალით ნახეთ, ხო, ეხა მანქანის შენი ჯიპის ხელა ქვებით არის აშენებული რა და ეს მეგალითები ეგ არის მინიმუმ 4000 წლის წინადელი. ანუ ბრინჯაოს ხანა რა, ჯერ კინ არ გამოუგონი ადამიანს რა. და ამ ხრივ საროა ძალიან საინტერესო, თან ადვილად მისასვლელია, სულ 15 წუთი უნდა მანქანით და ძალიან ბევრ მარის ის ამის შესახებ და ამ ხრივ არის საინტერესო. ძალიან საინტერესოა ვანის ქვაბები, სადაც ვიყავით, იმიტომ ვანის ქვაბები ეს არის აგრეთვე კლდეში ნაკვეთი ქალაქი, მონასტერი, ქალაქი მონასტერი, ეგრეა, ვარძიაც ესეა რა, ქალაქი მონასტერი იყო ეგა, სამეფო მონასტერი იყო მშვიდობიან მხარეში. უბრალოდ ვანის ქვაბები რაღაც ეგრეა, როგორ შეიძლება ეხა ვარძიასთან შეადარო და რაღაც ფავორიტია, მაგრამ მე ძალიან მიყვარს რა, იმიტომ რომ არის 400 წლით უფრო ძველი. აი ეს უნდა გაითვალისწინო. მერვე საუკუნის ძეგლია და არის რაღაცა ძალიან შვიდი და არ არის ხო შეიძლება, იმიტომ რომ არ არის ესეთი ტურისტული. ცოტა ხალხია და ის შეიძლება მშვიდად იყოს, იქაც ყრა და ნახო. და ნუ რაც თავარია, იქ არის ფანტასტიკური, აი წმინდა გიორგის პატარა ეკლესიაში, თეთრ ეკლესიაში არის მე-15 საუკუნის ბოლოს დროინდელი, მე-16 საუკუნის დასაწყისის ხელნაწერებია ფანტასტიკური კედელზე. ნაწერები, სადაც არის ვეფხისტყაოსნის ნაწყვეტები. ეს პირველ რიგში სანახავი არის, ეს ორი ადგილი, რომელიც მარტივად არის სანახავი. ეხლა მარტო ხერთვისიდან იქით კი არა წახვიდე, აქეთკენ თმოგვის ციხეა, რომელზეც აუცილებლად უნდა ახვიდე, მაგრამ იქ ცოტა სერიოზული მანქანა უნდა, შენაერი მინიმუმ და იქ მიდიხარ და მე კიდე ცოტა ისიც არის, რა ქვია, ყველაფერი რო ნახო, ცოტა ესეთი ბეწვის ხიდზე გასასვლელი ადგილებიც არის რა. მაგაში შეგვიძლია ვივარდიშო. თმოგვია ძალიან საინტერესო, იქ არის პატარა წუნდის ეკლესია. აი ეგ მხარე საერთოდ, ანუ ეს ძველი სილქროვის აბრეშუმის გზა, რომელიც იწყება ეს მონაკვეთი, არის ნამდვილად დამახასიათებელია, ხო, იქ ნახეთ ჩვენ ქარვასლაც იყო ადგილზე და ნუ ვარძიად, ვარძიის მერე არის ძალიან საინტერესო, ზედა ვარძია არის, ულამაზესი დედათა მონასტერი არის, ულამაზეს ადგილას არის და ძალიან კარგად არის ეკავრობა მოწყობილი და არის ეგეთი თავკვეთილას მონასტერი, რომელიც თითქმის არავის არა აქვს ნანახი, აი გუში რო გეუბნოდეს, ანუ გვირაბით იატაკიდან შედიხარ, საკე ძალიან დიდ აბსოლუტურად შიგნით კლდეში ნაკვეთი არის თავიდან ბოლომდე. კარები არა აქვს მოკლედ რა. ძვლებია ძალიან საინტერესოა და ამბობე რომ 11 სექტემბერს, როცა არის სიონეთა ნათლისმცემლის თავის კვეთის დღე, უამრავი ხალხი მიდის იქა და რაღაც ისე დაიმთხრა 21 წელი აქეთავარ და 11 სექტემბერს ვერ შეთქოვე რომ მოხდი რა და მტკვარზე უნდა გადახვიდე. ეხლა ხიდე მტკვარი იწევს ამ დღესო, გადადიხარ თავისუფლად და მეორე დღეს ვეღარ გადახვალო, ვერც ათში ვერ გადახვალო, ბევრისგან გამიგიეს სხვათა შორის, მაგრამ რაც არ მინახია ჩემი თვალით იმოზე ვერ ვიტყვი, იქ სასწაული არ მინახია. აი ეს ადგილები არის სანახავი აუცილებლად. აი ეხლა ნახეთ, აი ეს პეპელა, რომელიც ეხლა ის არის, იყო რა ქვია, აი ეს ცისფერი პეპელა პატარა, ეს არის ეკოლოგიის მაჩვენებელი. ესა თუ ეკოლოგია არის დარღვეული და არ არის აბსოლუტურად ეკოლოგიურად სუფთა გარემო, ეს პეპელა არ არის იქ. აი თქვი, რატომ ჩამოხვიდეთ კიდე აქ? ამ წუთას არა გყავს, მუშაობთ მაგ საკითხზე და რამდენიმე მიმართულება ეხა უბრალოდ ამას ვერ გავასაჯაროებ, მაგრამ გვაქვს იმედი, რომ გაგვიჩნდება. უბრალოდ იმედი კი არა, მაგის გარეშე შეიძლება ძალიან ცუდი შედეგები გამოიღოს, თუ ჩვენ ვერ ნახეთ კერძო სპონსორი. და ამ ვარიანტები არის რამდენიმე რა. ვიღაცებთან მე მაქვს უშუალოდ საუბარი, ვიღაცებთან აქ ხელმძღვანელობას რეგიონის საუბარი, იმედი მაქვს, რომ კიდე ექნებათ რაღაცა და მოვნახავთ.
ეს კულტურა სამწუხაროდ რაღაცა საქართველოსში ის ურჩევნია რაღაცა ფული დახარჯოს რაღაც იმაში და თან ჩვენ ხო არ ვეუბნებით ფული გვაჩუქე რა, ჩვენ თავაზობთ პროდუქტს და ამ პროდუქტის ვცდილობთ რომ ადეკვატური ფული მოვითხოვოთ და არ მოვითხოვოთ რაღაცა 10 ლარის პროდუქტში არ ვთხოვთ 100 ლარს რა. და იმის გამო რომ ეს ბაზა არსებობს, იმის გამო რომ აგერ ტელევიზია არის დიდი ათია ეს არის, ეხა შესაბამისად ეხა იმედი გვაქვს რომ რაღაცა ჩვენი ისის კოტები აიწევს. ეხლა ეს ხალხი ეს ბაზა არის, თანამშრომლები ეხლა ვინც არიან, ეს ბაზის თანამშრომლები არიან, ეს ცალკე ბიუჯეტია და ცალკე ორგანიზაცია არის აქ ბაზაზე. მაგრამ ნუ ეგენი არიან რა, ეხა ქალბატონი დონარი არის, რომელიც და სულიკო არის, ეგრევეც მიხვდებით ვინ არის გადაცემა რო იქნება ტელევიზორში სულიკოს კომენტარებზე და დონარის ყვირილზე რა, მაგრამ არიან ამის თანამშრომლები. აქ ბაზაზე დასაქმებულია 14 თუ 15 ადამიანი და ნუ იმაში რა ქვია კლუბში მოთამაშეების რაოდენობა ხანდახან იცვლება რა, მაგრამ დაახლოებით ამ ტუტოს 37 ადამიანი ის დასაქმებულია, 37 შეიძლება 40. ჩემ თავსაც თუ ჩავთვლი. გამარჯობა. ანა ზაზაძე ვარ მე. რაგბის კლუბი ტაუს პიარ მენეჯერი. როგორ მოხვიტავს ცოტა რაღაცა ისეთი ამბავია, გულშემატკივრობიდან რაგბის დიდმა სიყვარულმა მომიყვანა ტაუს თამაშზე და მაშინ რაღაც შემთხვევით დავაფიქსირე ტაუს ლელოს ვიდეო. და ვიდეოს ვიღებ და ლელო დავაფიქსირე. გავგზავნე ტაუს გვერდს, მე დამიკავშირდნენ ეს. და გავიცანი თამუნა, ვინც იყო ჩემომდე ტაუს პიარი, გავიცანი თამუნა, რაღაცა დაუმეგობრდი თამაშობაში, მე ირაკლიც გავიცანი და ნუ ირაკლი მე ერთ დღეს შემომთავაზა რომ რა სიტყვი რომ ჩემოგვიერთდეო. ნუ მე ჩემთვის რა თქმა უნდა დიდი სიხარული იყო, იმიტომ რომ ტაუზე ვგიჟდებოდი, რაგბი ძალიან მიყვარდა და უბრალოდ ის იყო რომ გამოცდილება არ მქონდა და ამას ერთად მე თამუნამ გადაწყვიტა რომ ჩემთვის ესწავლებინა ეს პატარა რაღაცები რაც დამეხმარებოდა შემდეგში იმისთვის რომ რაღაცა ახალი პოსტები გამეკეთებინა, რაღაცები შემეკნა. და თამუნამაც ძალიან კარგად ვასწავლა და ძალიან დიდი ბადლობა თამუნას ამისთვის. ხო და მაგის მერე, ნუ საბოლოო ჯამში გადმომებარა ტაოს სოციალური ქსელები. და მაგის მერე დაიწყო ეს ყველაფერი, ჩემი და ტაოს ურთიერთობა, რომელიც 5 წელია ითვლის, ჩვენი მეგობრობა 5 წელს ითვლის. 5 წელია ადმინი ხარ? 5 წელია უკვე, არა, 5 წელია უკვე გუნდში ვარ, მაგრამ ადმინი ვარ 3 წელია. მე ვფიქრობ, რომ სოციმედიის ეპოქაში გვიწევს ახლა ცხოვრება და გუნდის რაღაცა ელემენტარული ინფორმაციის დაბა სოციალურ ქსელებში არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მეტი გულშემატკივარი მოვიზიდოთ, მეტად დავაინტერესოთ ხალხი, რაღაცა აქტივობებიც გავაკეთოთ იმისთვის, რომ აი ეს ბავშვები ახალი თაობა მოვიტყუოთ, ესე რომ ვთქვათ, მოვიტყუოთ და ჩავრთოთ სტაოში რა, ეხა იმიტომ რომ ეხა თამაში რომ მქონდა წყალტუბოსთან, მაშინ ყველა პატარა მოხალისეები ყოლდნენ, რომლებიც აი ძალიან ბედნიერები იყვნენ მაგის ეხა და ამ ბავშვებს რომ უყურებდი, ჩვენც ეხა ორ მაგი мотиваცია გვეძლებოდა და შესაბამისად აი ამ პიარმა და აი ამ რაღაცა პოსტების დადება ჩამოიყვანა ეს ხალხი აქამდე, დაახლოებით 1000-ზე მეტი გულშემატკივარი იქნებოდა, ეს რთულია დათვლა, 1000-ზე მეტი გულშემატკივარი იქნებოდა და ეს ყველაფერი არის იმის დამსახურება, რომ დავაინტერესეთ ეს ხალხი აი ამ პიარით და რაღაცა შეთავაზებებით. მე ვფიქრობ, რომ ნორმალური კონტენტი მქონდა, უკეთესით შეიძლება, რა თქმა უნდა, მაგრამ წელს ცოტა რაღაცებს შევცვლით, გადავწყვიტეთ, რომ პატარა გათამაშებები გავაკეთოთ ჩვენი გულშემატკივრისთვის, სადაც რაღაცა კითხვების სწორად პასუხის შემდეგ ჩვენ რამდენიმე გულშემატკივარი ამოირჩევა, რომელიც რა თქმა უნდა პირველი იქნება. დამოირჩევა და შეკრებაზე შემოვა ჩვენს ბიჭებთან ერთად ძალიან ახლო ურთიერთობისთვის, იმისთვის, რომ უფრო მეტად გავაღრმავოთ ჩვენი ურთიერთობა გულშემატკივართან. და რა თქმა უნდა, ეს სისტემატიურ სახეს მიიღებს იმისთვის, რომ რაც უფრო მეტი გულშემატკივარი მოვიზიდოთ, ეს იქნება დიდი პატარა არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ მე უზრუნველყოფთ ტრანსპორტს, ჩვენ მე აი ყველაფერს ჩვენ გავაკეთეთ იმისთვის, რომ ეს ბიჭები, ეს ხალხი ჩვენთან მოვიდნენ. ძალიან დიდი ხანია რაღაცის გაკეთება მინდა, მაგრამ ცოტა აი შიშის ფაქტორიც არის რა, აი რამდენად კარგი გამოვა. მინდოდა ძალიან დიდი ხნის წინ, დაახლოებით 2 წლის წინ დამებადა ეგ იდეა, რომ გამეკეთებინა მინი ვლოგები. თუნდაც თამაშის დღეს, რომ რასაკეთებენ ბიჭები, რაღაცა პატარა რიტუალები აქვს და არა.
იმიტომ რაღაც ხო აი როგორც გითხარი შეშის ფაქტორია რომ რამდენად მოეწონებათ ჯერ თვითონ ბიჭებს რამდენად მოეწონება მე მაყურებელს და არ ვიცი ჯერ კიდე ფიქრის პროცესში ვარ გავაკეთებ თუ რა მინი ვლოგებს იმიტომ რომ რაღაცა მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება თამაშის დღეს როგორ იწყება ჩვენი დღე ზოგადად ან თუნდაც შეკრებაზე ნებისმიერი ერთი დღის აღება და აი ამ ბიჭების რაღაცა პატარა ინტერვიუების ჩასმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ზოგადად პოდკასტამდე ჯერ ვერ მივალთ მაგრამ რაღაცა მინი ვლოგებით მე მგონი პატარძეულის ვებხების გვერდი არის იდეალური. აი ბევრი წლის წინ მე სანამ ამ საქმეში მოხვდებოდი, აი მაგედან დაწყებული უკვე ძალიან მომწონდა რა. სოფო იყო ჩემთვის რაღაცა ცოტა მისაბაძი ადამიანი იყო, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან კარგად აკეთებდა იმ საქმეს და ახლაც ძალიან კარგად აკეთებ იმ საქმეს, რასაც აკეთებს, მაგრამ მე უცებ კონკურენტები გავხდით, ოღონდ გუნდები მხოლოდ. მაგრამ რაც ახლა ჩვენ უმოლეში ავედით, სოფომ ძალიან კარგად იცის, რომ ვებხები ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ. ახლა უკვე ისევ, რაც კონკურენტები აღარ ვარ, შესაბამისად, ნუ ვებხების პიარს და სოციალურ ქსელს გამოვარჩევდი. ასევე ბათუმს ყავდა, შაშაც იქ ყავდა ძალიან კაი კონტენტი. ну я хла უკვე ცოტა რაღაცა ის არის შეიცვალა რაღაცები მაგრამ ну ვებხები და ბათუმი არის ჩემთვის რაღაცა გამოსარჩევი კი რაღაცა ამ ბოს შევხედე დაქსის პიარ ან დაქსის სოციალურ ქსელებს ვადევნებ ხოლმე თვალს ასევე კასტრის კი კასტრის ფრანგულ გუნდებს ხა კასტრის და ტულუზას კონტენტი მომწონს ძალიან იმიტომ რომ რაღაც ცოტა განსხვავებული არის რა ჩვეულებრივზე ცოტა მეტად განსხვავებული და ძალიან მომწონს რა შეეხება ჩვენს გეგმას წელს არის ალბათ პროგრამა მაქსიმუმი არის 6-ეულში მოხვედრა რა იმიტომ რომ რაღაცა ძალიან რთული არის პირველ წელს ამოდიხარ და რაღაცა უფრო ყველა განგიხილავს გავარდნის კანდიდატად რა იმიტომ რომ რაღაცა ბევრი პრობლემა იჩენს ამას აი ხა თავის პირველი ლიგა ბევრად მარტივია უმაღლეს ლიგასთან შედარებით შესაბამისად წელს მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ 6-ეულში უნდა შევიდეთ ესა ჩემი მოლოდინის ხა ბიჭების განწყობას რასაც უყურებ ხა მგონია რომ არ უნდა გაგვიჭirdეს 6-ეულში შესვლა იმიტომ რომ რაღაცა ძალიან დიდ მოტივირებულები არიან ძალიან კარგად ემზადებიან ხოდა ნახოთ სეზონი დაიწყება ძალიან მალე და პირველი თამაშიდანაც შეიძლება მე პატარა რაღაცა დასკვნების გამოტანა. პირველ რიგში მოგიწოდებს რა უცილებლად უნდა ჩამოხვიდეთ, იმიტომ რომ აქ დაგხვდებათ ნამდვილი სარაგბო დღესასწაული. სახეზე მოხატვა, ეხა ბავშვებისთვის რაღაც ძალიან სასიამოვნო და სახალისო იყო, ეხა წყალტუბოსთან იგივე გავაკეთეთ და ბავშვები ძალიან ბედნიერები იყვნენ. ლუდი, რა თქმა უნდა, ანუ ეს ჯანკ ფუდი ეგრეთ წოდებული. აუცილებლად ასევე იქნება სახალისო გათამაშებები. ოღონდ არა ის გათამაშებები, რომელზეც წეღან ვისაუბრე, ახლა აქ იქნება რაღაცა პატარა კითხვები, მიკროფონით დავსვათ, ან ჩვენი წარმომადგენელი, ან მე არ აქვს მნიშვნელობა. რაღაცა კითხვები, ანუ სწორედ გაცემის შემთხვევაში საჩუქრებს მიიღებენ, ან გუნდის ბრენდირებულ მაისურს, ან ბურთს, ხელმოწერილს და ასე შემდეგ. ასევე თამაშზე იქნება გართობა, ცეკვა ნაკლებად, მაგრამ სიმღერები იქნება სასიამოვნო, ძალიან კარგი და ну дереп ეხა გამოსulis дерепნის დროს მან დაუცილებლად იქნება რაღაც ეს შუშღუნები და კვამლები და რაღაც ისე რომ ძალიან ლამაზი დღესასწაულის მოწყობას გვეგმავთ და იმედია ბევრი გულშემატკივარი გვეყოლება იმიტომ რომ გულშემატკივრის გარეშე ფაქტობრივად არაფერი არ გამოგვივა არა რა თქმა უნდა ყველა საშინაო თამაშზე იქნება მსგავსი დღესასწაულები იმიტომ რომ გვინდა რომ ტრადიციად ვაქციოთ ჩვენ რომ თან იქნება ვინმე რომელიმე გუნდებისთვის მაგალითიც ვიყოთ ვისაც თუნდაც საშინაო მოედანი აქვს და ნაკირავი მოედანზე არ თამაშობს იმიტომ რომ ძალიან საჭიროა რა თუნდაც საფრანგეთი რო ავიღოთ მაგალითად ყველა თამაშზე დღესასწაულს აკეთებენ რა არ არის აქ აუცილებელი დიდი რესურსის ჩადება შეგვიძლია რომ ჩვენი თუნდაც ხელით გაკეთებული რაღაცების გაკეთებული რაღაცებით მოვაწყოთ სარაგბო დღესასწაული და შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ რაღაცა ესეთი ტრადიცია დაუნერგოთ ქართულ რაგბში. როგორც აღვადგინეთ ოდესღაც მესამე ტაიმის წესი, იმიტომ რომ რაც თაო არის იმის მერე საშინაო თამაშებს ყოველთვის მესამე ტაიმის გარეშე არავის არ უშვებთ. გვინდა რომ აი ზუსტად ეგეთი ტრადიცია დავამყაროთ აქ, რომ თამაშების დღეს იქნება აქ სარაგბო დღესასწაული, ბავშვების ჟრიამული ფესტივლები, რა თქმა უნდა დიდებისთვისაც გასართობი ამბები და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა კარგი და ხარისხიანი რაგბი. ნუ ესეთი ტრადიცია არა, მაგრამ ნუ როგორც წესი ყოველი თამაშის წინ ყოველთვის სანამ თამაში დაიწყება ხოლმე ზემოთ არის წმინდა გიორგის ეკლესია და თითქმის მთელი გუნდი მივდივართ ხოლმე იქ, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან კარგი ემოციებით ვივსებით და მე ისე ვერ თამაშზე არ წაგვიგი არც ერთი თამაში ერთი წლის განმავლობაში, რაც ეგ ტრადიცია დაუნერგეთ. აა რიკი პოვერის საპრიკეტია მოიყო ჩვენი ძალიან ისეთი მუხტის მომცემი სიმღერა. ნახო, წელს ჯერჯერობით არაფერი, ალბათ ისე ეგ იქნება, მაგრამ თუ რამე შეიცვალა უცილებლად სოციალურ ქსელებში.
აი ეგეთი ალბათ ზღაპრის ბოლო კეთილია იმღერეს ფინალის დღეს შესაბამისად შეიძლება არ გამორიცხო რომ ლელოსთან კარგად უწავიდა ყველაფერი ისე ვიგივე სიმღერის დავაგვირგვინოთ გამარჯვება. კი, მაგრამ ეგეთი განვითარებული გულშემატკივრება ჯერ არ გვაქვს ეგეთი რა, იმიტომ რომ მაშინ საჭიროა ფან კლუბის ჩამოყალიბება რაღაცა გუნდის და ჯერ ცოტა გვაკლია მაგამდე. აა ჯერ ბილეთების გაყიდვა ძალიან ადრეა, იმიტომ რომ ჯერ გვინდა რომ ყავდეს ჩვენი ძალიან ერთგული გულშემატკივრები, იმიტომ რომ ძალიან რთული არის რა. ჯე ესე იყოს რომ ისე ვერ მოყვავს ხალხი ნორმალურად და ეხა ბილეთები რომ გავყიდოთ ისე ძალიან გაგვიჭირდება, მაგრამ ну а из қалтубостан ისევ დაუბრუნდები მაგას რომ მან ჩატარებული ანუ მაგ თამაშის შემდეგ რაღაც უთა იმედი მოგვეცა რომ გონია რომ რაღაცა ხალხს მართლა შევაყვარეთ ახლა გოშა იყო იმ დღეს მაღაზიაში აქ ასული და ну არ იცნობენ ახლა ამ ბიჭებს რა ესე ახლოს რა და გოშა იყო გავგნებული რომ ჩამოვიდა რომ აი შევედიო მაღაზიაშიო და მომეშავე რომ გამარჯობა გოშაო როგორ ხარო და აი ძალიან გავგნებული და ძალიან ბედნიერი იყო ახლა და იმედია სისტემატიურ სახეს მიიღეს ეს ყველაფერი და აი ამ ბიჭებს გაიცნობს მთელი ასპინძაკი და მთელი საუცხე ჯავახეთი. მუშაობის დროს ალბათ ყოველს ახალისო არის ხოლმე გივიმაცკებლაძესთან მუშაობა, იმიტომ რომ რაღაც ძალიან კაი იუმორი აქვს რა და მე ყოველ შემთხვევაში ძალიან ხვალისობ გივის იუმორზე. და ისეთი არის კიდე რეზი ბროძელი, იმიტომ რომ გადაღების დროს ყოველთვის ხელს მიშლის, აი ყოველთვის რაღაცებს მაიმუნებს ხოლმე, მაგრამ აი მეც რაღაცა ძალიან ვერთობი ხოლმე მაგასთან და მუშაობის დროს შესაბამისად ეგ ორი ადამიანი არის ის ვისთან ერთადაც მიხარია მუშაობა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან מחალისებენ. ხო, არაფერი, უბრალოდ მინდა აი თქვენს პოდკასტს ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს და მინდა გითხრათ რომ უქომაგეთ დაოს და გელოდებით ჩვენ საშინაო თამაშებზე, იმიტომ რომ ძალიან მაგარი მასპინძლობა ვიცით და ამჯერად იმედებს არ გაგიცრუებთ.